პრეზიდენტის სამშვიდობო გეგმა ირანში უკვე რეალურ შედეგებს აძლევს ამერიკელ ხალხს. გუშინ ღამით 12,500,000 ბარელი ნავთობი გაიარა ჰორმუზის სრუტეში. ეს არის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი კონფლიქტის დაწყების შემდეგ. ნავთობის ფასები თითქმის კონფლიქტამდე დონემდე დაეცა. ბენზინის ფასები დღეს პირველად კონფლიქტის შემდეგ აშშ-ის $4-ზე ქვემოთ დაეცა გალონზე. და მნიშვნელოვანია, რომ ისინი კიდევ უფრო დაეცემა, რადგან ნავთობის ფასები იკლებს. სამხედრო თვალსაზრისით ირანელებმა მეორე ღამეა ზედიზედ ჯერ არ ესროლეს არც ერთ გემს ჰორმუზის სრუტეში. ისინი ასრულებენ თავიანთ ვალდებულებას. რაც შეეხება ბლოკადას, CENTCOM-მა 12-ზე მეტ გემს მისცა ნებართვა გასვლაზე, რითაც ჩვენც ვასრულებთ ჩვენი შეთანხმების სათვლის ნაწილს. სამხედრო თვალსაზრისით ზოგი რამ კვლავაც სიმართლეა და ასე გაგრძელდება. მიუხედავად იმისა, შეასრულებენ თუ არა ირანელები შეთანხმების დანარჩენ ნაწილს. პირველი, მათი ბირთვული პროგრამა სრულად განადგურდა და პარალიზებულია. მათი გამდიდრების შესაძლებლობა, ის ობიექტები, რომლებსაც გამდიდრების განვითარებისთვის იხენებდნენ და პოტენციური ბირთვული იარაღი კვლავ განადგურებულია. მათი ტრადიციული არმია კვლავ განადგურებულია, მათი შესაძლებლობა მეზობლებს ემუქრებოდნენ გაქრა. ეხლა ვნახავთ, მზად არიან თუ არა ისინი პრეზიდენტის სამშვიდობო გეგმის შემდეგი მნიშვნელოვანი ეტაპის შესასრულებლად. როგორც ყველა მიცის, სამშვიდობო შეთანხმების ნაწილი, ამ მემორანდუმის ნაწილი, რომელსაც მედია არასწორად წარმოაჩენ, არის ის იდეა, რომ ირანელები ყველა სარგებელს იღებენ. გესმით საუბარი, 300 მილიარდზე, $24 მილიარდზე, ან ამა თუ იმ რაოდენობის თანხაზე. და ფაქტია, რომ ირანელებს ამ რესურსებიდან რომელიმეს მიღების ერთადერთი გზა, არც ერთი ცენტი ამერიკის შეერთებული შტატებიდან არანაირ გარემოებაში, მაგრამ ერთადერთი გზა, რომ მიიღონ რაიმე სარგებელი, არის ის, რომ სრულად შეასრულონ მოთხოვნები და შეცვალონ თავიანთი ქცევა. ამგვარად, თქვენ ნამდვილად გაქვთ სიტუაცია, სადაც ყველა იგებს ამერიკის შეერთებულ შტატებში. თუ ირანელები არ შეცვლიან თავიანთ ქცევას, მათი სამხედრო და ბირთვული პროგრამა განადგურდება. თუ ისინი შეცვლიან თავიანთ ქცევას, მაშინ მათ ექნებათ ნამდვილად გარდამტეხი ურთიერთობა ახლო აღმოსავლეთთან და ახლო აღმოსავლეთს ექნება ასევე გარდამტეხი ურთიერთობა ირანის ხალხთან. ეს არის გამარჯვება ამერიკელი ხალხისთვის და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტისთვის. მიუხედავად იმისა, რომელ ვარიანტს აირჩევენ ირანელები, ჩვენ გვინდა რომ მათ სწორი არჩევანი გააკეთონ. საინტერესოა მათი სისტემა და ვფიქრობ მნიშვნელოვანია, რომ ამერიკელმა ხალხმა ეს გაითვალისწინოს. ის არის, რომ მათ ქვეყანაში ნამდვილად არსებობს სერიოზული განხეთქილებები იმაზე, თუ როგორ უნდა იმოქმედონ. და რაც ბოლო თვეებში ვიხილეთ, არის ის, რომ ირანული სისტემის შიგნით პრაგმატიკოსები, ადამიანები, რომლებიც ნამდვილად სურთ შეცვალონ ურთიერთობა ახლო აღმოსავლეთთან და მთლიანად მსოფლიოსთან, ეს ადამიანები იმარჯვებენ ამ დისკუსიაში. შეერთებულ შტატებს სურს, რომ ამ ადამიანებმა მოიგონ დისკუსია. შეერთებულ შტატებს სურს უკეთესი ურთიერთობა, მაგრამ ამისთვის ირანელებმა უნდა იმოქმედონ. და თუ შედეგებს არ წარმოადგენენ, როგორც უკვე თქვით, ისინი ვერ მიიღებენ სარგებელს შეთანხმებიდან. ყველას თხოვ პატიოსნად გააშუქონ, რომ შეერთებულმა შტატებმა არ მიიღო მოსალოდნელი შედეგი. მართალია თუ არა, რომ ირანისთვის თუნდაც 1 ცენტის გადაცემა, მათ შორის ეკონომიკური სარგებელი, სანქციების შემსუბუქება და ამ შეთანხმების დანარჩენი ნაწილი, მხოლოდ იმ შემთხვევაში მოხდება, თუ ირანელები შეასრულებენ პირობებს. ამით მადლობას გიხდით ყველას, სასიამოვნოა თქვენთან ერთად ყოფნა ამ დილით, ახლა კი გადავდივართ კითხვებზე. დავიწყოთ აქ მარჯვნივ. გმადლობთ, ბატონო ვიცე-პრეზიდენტო, მინდა თქვენ ფიქრობთ, რომ ირანის ამჟამინდელი ხელმძღვანელობა აცნობიერებს იმ გავლენის დონეს, რომელიც ზილმი იუას აქვს მასზე ეკონომიკურად და სამხედრო თვალსაზრისით, იმდენად რომ რეალურად გადადგას ნაბიჯები თავისი ქცევის ფუნდამენტურად შეცვლისკენ, გრძელვადიან პერსპექტივაში და დაიწყოს სხვაგვარად მოქმედება. ბატონებო, ფიქრობ ისინი აღიარებენ იმ გავლენას, რომელიც შეერთებულ შტატებს აქვთ მათზე. ეს ვიხილეთ რამდენიმე საუბარში და მათ ქცევაში ბოლო 2 დღის განმავლობაში. ისინი აღიარებენ, რომ ზილმი დიდ ზეწოლის ძალას ფლობს. ეს საბოლოოდ გამოიწვევს ქცევის შეცვლას? არ ვიცი. მე უკვე მინახავს შეთანხმების სკეპტიკოსები, რომლებიც ამბობენ, რომ ირანელები არასდროს შეცვლიან ქცევას. შეიძლება ეს მართალია და თუ ასეა, ისინი შეთანხმების არც ერთ სარგებელს ვერ მიიღებენ. მაგრამ ღირს კი ცდა, ღირს კი იმის ნახვა, თუ ეს წარმოუდგენლად დასუსტებული პოზიცია, რომელშიც შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჩააყენა ირანელები უბიძგებს მათ შეცვალონ თავიანთი ქცევა არ მხოლოდ დასავლეთის, არამედ ახლო აღმოსავლეთის მიმართაც. ერთი საინტერესო რამ ამაში ისაა, რომ იცით, შეგვიძლია შევიდეთ ამ საკითხის ტექნიკურ დეტალებში, რა თქმა უნდა. იქნება უამრავი აზრი მოლაპარაკებებზე იმაზე, თუ სად დასრულდება ეს ყველაფერი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უნდა ენდომათ, ვინც ყველაზე კარგად იცნობს ირანელებს და ვისაც ყველაზე მეტი აქვს დასაკარბი. რას ამბობენ სპარსეთის ხურის არაბული სახელმწიფოები ამ შეთანხმებაზე? რას ამბობენ ისინი ამ შეთანხმებაზე 2015 წლის ბირთვულ შეთანხმებასთან შედარებით? ეს არის ობამას ბირთვული შეთანხმება.
მაშინ ისინი ზულდათ ეს შეთანხმება, მათ ეგონათ, რომ ეს აძლევდა ირანელებს ძალას, რომ თელ რეგიონში დესტრუქციულად ემოქმედათ და რა თქმა უნდა, სწორედ ასე მოხდა, ისინი მართალი იყვნენ. და რას ამბობენ პრეზიდენტის სამშვიდობო შეთანხმებაზე? ამბობენ, რომ ეს ძალიან გარდამტეხია რეგიონისთვის, რადგან ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ და მთლიანად რეგიონი ვიგებთ. ირანი დასუსტებულია, მისი ბირთვული პროგრამა განადგურებულია, ეკონომიკა სასოწარკვეთილ მდგომარეობაშია და თუ ისინი შეცვლიან თავიანთ ქცევას, დიდი რამეები მოხდება ირანისა და მსოფლიოსთვის. თუ ისინი არ შეცვლიან, ჩვენ არანაირ ზიანს არ მივიღებთ, ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ვიგებთ. ასე ააწყო პრეზიდენტმა ეს შეთანხმება და ეს მოლაპარაკება. მხოლოდ ერთი სწრაფი ორგანიზაციული კითხვა. მგონი თქვენ გოუპასუხეთ გახსნისას. მაგრამ 60 დღიანი პერიოდი ოფიციალურად გუშინ დაიწყო. ვითხოვდი, რომ 60 დღიანი პერიოდი ოფიციალურად დღეს დაიწყო. ის გრიან მოეწერა ხელი და შეიძლება ტექნიკურადაც კი გუშინ მოეწერა ხელი, იცით, დროის სარტყელის გამო. მგონი ტექნიკურად დღეს მოეწერა ხელი ირანის დროით, ასე რომ დიახ, შეთანხმება გუშინ დაიწყო. დღეს დავიწყოთ 60 დღიანი უკუთვლა. თავდაპირველად მთავარი მიზანი მისი დაშლა იყო. გუშინ მან თქვა, რომ სამართლიანი იქნებოდა ირანის მეზობელ ქვეყნებსაც რომ ქონოდათ რამდენიმე. მას როდის და რატომ შეიცვალა ეს და ექნება თუ არა საბოლოო შეთანხმებას შეზღუდვები ამ რაკეტებზე? ამგვარად ჩვენ გავანადგურეთ მათი ბალისტიკური რაკეტებისა და გამშვები დანადგარების მნიშვნელოვანი რაოდენობა. ეს მხოლოდ ხვიები კი არა, არამედ თვითონ იარაღია. და სწორედ ამაში ვიყავით უკიდურესად ეფექტურები კამპანიის ბოლო 3 თვის განმავლობაში. ყველაფერი რაც პრეზიდენტმა გუშინ თქვა, იყო ის, რომ რა თქმა უნდა რეგიონის ქვეყნები ართმობენ თვითდაცვის უფლებას, ისრაელი ართმობს თვითდაცვის უფლებას იმ შემთხვევაში თუ ჰეზბოლა ისრაელისკენ რაკეტებს გაუშვებს. ირანელები ართმობენ თავიანთ ქვეყანაში თვითდაცვის უფლებას. მაგრამ ვიმედოვნებთ, რომ საბოლოო შეთანხმების ფარგლებში ისინი არ ააშენებენ რაკეტებსაც, რომლებიც თემ მსოფლიოს შეიძლება ემუქრებოდეს. და ეს იყო ის, რაც შეერთებული შტატების პრეზიდენტმა გუშინ თქვა. ნახეთ, ეს ძალიან მარტივია. ვერც ერთ ქვეყანას, არც ისრაელს და არც ირანს ვერ ეთქვი, რომ არ აქვს თვითდაცვის უფლება. ეს არ უთხოვია პრეზიდენტს და არც მოუთხოვია. მაგრამ როგორც საბოლოო შეთანხმების ნაწილი, ჩვენ გვინდა ვიხილოთ, რომ ირანი აღარ აფინანსებს რეგიონულ არასტაბილურობას, არც რეგიონულ ტერორიზმს და რა თქმა უნდა აღარ ცდილობს ბირთვული იარაღის პროგრამის აღდგენას. ეს არის მთავარი საკითხი. მადლობა. ბირთვული იარაღის პროგრამა განადგურებულია. თუ ირანელები ხვალ დადათმობდნენ ბირთვული იარაღის შექმნას, მათ უბრალოდ არ ექნებოდათ ამის შესაძლებლობა. ჩვენ ვცდილობთ უზრუნველყოთ, რომ მათ ეს შესაძლებლობა არ აღადგინონ არა მხოლოდ ერთ ან ორ წელიწადში, არამედ მრავალი წლის განმავლობაში, რათა ჩვენ შვილებს არასოდეს მოუწიოთ შეშფოთება იმაზე, რომ ტერორიზმის ხარდამჭერ სახელმწიფოს ბირთვული იარაღი ექნება. გააგრძელეთ. გმადლობთ ბატონო ვიცე-პრეზიდენტო. თქვენ ამბობდით, რომ იმედოვნებთ ეს შეთანხმება მომავალში ირანს ბირთვული იარაღის მიღებისგან შეაჩერებს. მაგრამ იმ მემორანდუმის მიხედვით, რაც გამოქვეყნდა, როგორ ასახავს ეს იმას, რომ მომავალში ირანი საბოლოოდ ვერ მიიღებს ბირთვულ იარაღს? ბრაუშლით ხელს, რომ მოგვიანებით, როგორც თქვენ აღნიშნეთ, თავიდან ააშენონ და გააგრძელონ იქიდან, სადაც ომამდე ვიყავით. კარგი, მათ მოუწევთ ფულის შოვნა ბირთვული პროგრამის აღსადგენად. თქვენ საუბრობთ მილიარდობით დოლარის ბირთვულ ინფრასტრუქტურაზე, რომელიც შეერთებულმა შტატებმა გაანადგურა. ამ პროგრამის აღსადგენად მათ ძალიან ბევრი ფული დასჭირდებათ. ჩვენ ეკონომიკურად დავახჩეთ ისინი და მხოლოდ მაშინ გავათავისუფლებთ, როცა შეიცვლიან ქცევას. როგორ იქნებოდა? ეს ნიშნავდა შემოწმების რეჟიმს, ნიშნავდა რეალურ კონტროლს. როგორც მემორანდუმი ითვალისწინებს, მათი გამდიდრებული მარაგის განადგურებას. ეს ყველაფერი ის ნაბიჯებია, რომელსაც გადადგამთ თუ სერიოზულად გსურთ ბირთვული იარაღის პროგრამის დასრულება. და სწორედ ამიტომ უბრუნდები ამ შეთანხმების მთავარ არსს, მათ ფული სჭირდებათ ყველაფრისთვის. მათი ეკონომიკა კატასტროფულ მდგომარეობაშია, მაგრამ იმისათვის, რომ მათ შეძლონ მსოფლიო ეკონომიკაში ინტეგრაცია, მათ უნდა გვაჩვენონ და დაგვიმტკიცონ, რომ სვლიან თავიანთ ქცევას. და სწორედ ამიტომ არის შეთანხმება ასე ჩამოყალიბებული. მოლაპარაკებების რაუნდი არასწორ გზაზე წავიდა. გათუხებ, რომ ის თქვენ დაგადანაშაულოთ ყველაფერში? არა, არავითარ შემთხვევაში მინდა ვთქვა, ვფიქრობ, პრეზიდენტი უბრალოდ ხუმრობდა როგორც ყოველთვის, მაგრამ არა, ვფიქრობ, რომ ნახეთ, თელმა გუნდმა ძალიან კარგად იმუშავა ამაზე და ჩვენ ეს ძალიან კარგ დონეზე მივიყვანეთ ამერიკელი ხალხისთვის. ეხლა მე ვხედავ რამდენიმე პროგრესული კრიტიკას, რომელიც პირადად ჩემ მიმართ ამიმართული, ამბობენ, რა გამოცდილება აქვს შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტს მაღალი რისკის მქონე მტრულ მოლაპარაკებებში. და მე შევახსენებდი ამ პროგრესულ კრიტიკოსებს, რომ სულ 2 დღის წინ 1 საათზე მეტხანს გავატარე TV-ში. ასე რომ მე მაქვს კარგი გამოცდილება საკმაოდ მტრულ მოლაპარაკებებში და ეს გამოვიხენე კიდეც, მინდა თქვა. ნახეთ, ჯოი ბეხარი უფრო მკაცრია ვიდრე ირანელები. და ეხლა ის და მე საუკეთესო მეგობრები ვართ.
მოდი კარგ შედეგამდე მივიდეთ აქ. უკვე კარგ მდგომარეობაში ვართ. უბრალოდ უნდა გავიგოთ, ნამდვილად შეგვიძლია თუ არა ბოლომდე დავაგვირგვინოთ ეს საქმე და ირანის ურთიერთობა მსოფლიოსთან მთლიანად შევცვალოთ. შეგიძლიათ გააგრძელოთ. რამდენიმე კითხვა მხოლოდ გრაფიკთან დაკავშირებით ხომ ასეა? როგორც კი შეთანხმება მიღწეული იქნება, რა დროში შეძლებს ირანი გაყიდოს თავისი ნავთობის ნაწილი, რომელიც ბლოკირების გამო დაყონდა? და მეორე ბატონო, შეგიძლიათ ცოტა განმარტოთ ლიბანის კომპონენტი მემორანდუმში. როგორ მუშაობს ეს ფრონტი და როგორ ხდება მისი გამოყენება? დიახ, ასე რომ ლიბანის კომპონენტი ეხება რეგიონულ მშვიდობას, ხო ასეა, ეს ეხება რეგიონულ მშვიდობას, ეს ნიშნავს რეგიონს. ვიმედოვნებთ, რომ ესბოლა არ ისურის რაკეტებს და არც დრონებს გაუშვებს ისრაელისკენ. და ასევე ველით, რომ ისრაელს არაფერს გააკეთებს ლიბანში, ხო ასეა? ორივე მხარემ უნდა შეასრულოს თავისი ვალდებულება შეთანხმების ფარგლებში. როგორც იცით, ზოგჯერ ასეთი ცეცხლის შეწყვეტა რთულია. ზევას პრეზიდენტმა თქვა, უკვე რამდენიმე კვირაა, რომ ამ რეგიონისთვის ცეცხლის შეწყვეტა მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ ისინი ერთმანეთს ნაკლებად ესურიან ვიდრე ადრე. რაც თქვენ ნახეთ, ეს იყო დიდი პროგრესი ლიბანში და ნაკლები სროლა, ნაკლები გასროლა, მაგრამ მაინც დრო და დრო ესეთი მცირე გამწვავებები იქნება. ეს ის ტიპის რამეა, რაც დიპლომატიური პროცესით მოგვიწევს მართვა. მდივანი რუბიო ნაწილობრივ ამისთვის იყო პასუხისგებელი. სინამდვილეში ეს კარგად მუშაობს, რადგან ბევრად ნაკლები სროლაა, მაგრამ ეს ის რაღაცაა, რაც მოგვიწევს მართვა. და ბოლოს რაც მინდა ვნახოთ არის ლიბანის მთავრობა, ლიბანის ხალხის არჩეული წარმომადგენლები, რომლებსაც შეეძლებათ ლიბანის სამხრეთის კონტროლი, რათა ჰეზბოლამ არ აიღოს ქვეყნის მართვა. ისრაელელები არ იმყოფებიან საფრთხის ქვეშ და ამიტომაც არც ლიბანის სამხრეთს და არც ბეირუთს არ ესხეს, ბეირუთს არ ესხმიან თავს. ეს არის გეგმა. თქვენ მკითხეთ ირანულ ნავთობზე. ნახეთ, ერთ-ერთი საინტერესო რამ, რასაც თქვენ ხედავთ, არის ის, რომ ირანელები სრულიად უუნარონი არიან ნავთობის გაყიდვაში, არა სანქციების გამო, არამედ ბლოკადის გამო. ძირითადად რაც აქ გავაკეთეთ თავდაპირველად, იცით, რასაც ჩვენ ვაძლევთ, რასაც ისინი გვაძლევენ, იყო ის, რომ თქვით, შევაჩერებთ ბლოკადას, მოგცემთ ნავთობის ნაწილის გაკიდვის საშუალებას და ისინი გახსნიან ჰორმუზის სრუტეს. უკვე ხედავთ, რომ ეს პროცესი იწყებს მუშაობას, დრო დასჭირდება, სანამ სრულად ამოქმედება, მაგრამ სწორედ ამ ეტაპზე ვარ დღეს. გმადლობთ ბატონო ვიცე-პრეზიდენტო. ურთიერთკლაკების მემორანდუმი მხოლოდ სრუტეს ეხება. ის უზრუნველყოფს 60 დღიან თავისუფალ გადაადგილებას გადასახადის გარეშე. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, შემდგომში ეს დამოკიდებული იქნება რეგიონულ დიალოგზე ამანთან და ირანთან, რომლებიც გადაწყვეტენ სრუტის მომავალ მმართველობას. ზექსეუას მაღალი თანამდებობის პირმა გუშინ განაცხადა, რომ ისინი ელიან ირანი ამ საკითხზე დიდ ზეწოლას მოახდენს, მაგრამ ასევე რომ სპარსეთის ყურის ქვეყნები არ დაუშვებენ არანაირ გადასახადს. რამდენად ინტენსიურად იბრძოლებენ ზექსეუას წარმომადგენლები, რომ სრუტეში გადასახადები არ დაწესდეს და მომავალში კომერციულ ტრანსპორტზე ტარიფები არ იყოს. და თქვენ დაუდოვებთ სპარსეთის ყურის ქვეყნებს, ასე თქვათ, ამ ბრძოლას. პირველ რიგში, ჩვენ გვჯერა, რომ საერთაშორისო სანაოსნო გზები უნდა იყოს გადასახადის გარეშე. ეს ყოველთვის იყო ჩვენი პოზიცია. სწორედ ამას ხედავთ, რა თქმა უნდა, მემორანდუმით გათვალისწინებულ 60 დღეში. და როცა ამბობთ, რომ ეს ღია ტოვებს საკითხს, სინამდვილეში ასე არ არის. გარდა იმ გაგებისა, რომ საბოლოო მოლაპარაკება განსაზღვრავს შემდეგი ეტაპის პირობებს. სორია. თქვენ თქვით გონი, რომ ეს ომანელები და ირანელები არიან, მაგრამ სინამდვილეში ურთიერთგაგების მემორანდუმი ითვალისწინებს, რომ ომანელები, ირანელები და სპარსეთის ყურის სანაპიროს კოალიცია ერთად განსაზღვრავენ უსაფრთხოების შესაბამის ჩარჩოს სრუტეებისთვის მომავალში. რაც მინდა თქვა ისაა, რომ არავით არ შემთხვევაში არ გვინდა ეს ისევ განმეორდეს. ეს არ ეხება გადასახადის ამოღებას. საქმე იმაშია, რომ სრუტეები აღარასოდეს გახდეს გლობალური ეკონომიკის ბლოკირების წერტილი. პატიოსთან რო თქვა, ეს არ არის ის, რაც ირანელებს სურთ. ეს არც ომანელებს სურთ და არც სეპეკეს. ასე რომ, რა გავაკეთებ ჩვენს რეგიონულ მოკავშირეებთან ერთად, არის ის, რომ ეს შევიდეს საბოლოო შეთანხმებაში. თუ ეს არ იქნება საბოლოო შეთანხმებაში, შეთანხმება არ იქნება. სწორედ ამას უბრუნდები ხოლოთვის. ამ მოლაპარაკების ამ ძირითად სტრუქტურულ საკითხს, ფაქტს, რომ ყველა ბარათი ჩვენს ხელშია. თუ ირანელები შეთანხმების სარგებლის მიღება სურთ, მათ უნდა მოგცენ ის, რაც ამ სარგებლის მისაღებად საჭიროა. შეგიძლიათ გააგრძელოთ. გმადლობთ ვიცე-პრეზიდენტო. ორივეს მოგისმენთ. ჯერ თეთრში, შემდეგ ნარინჯისფერში. ასე მგონია. და ვარდისფერი. ბოდიში. კარგი, შეიძლება ცოტა დალტონიკი ვარ. ჩემთვის მართლა უფრო ნარინჯისფერს გავს, არ მინდა ამაზე ვიკამათო. ნარინჯისფერი, ოდნავ ვარდისფერი, შენ პირველი იკითხე, შემდეგ კი შენ წინ მყოფი იყოს მეორე. გმადლობთ ბატონო ვიცე-პრეზიდენტო. როგორ შეესაბამება ეს პუნქტები, რომლებიც ეხება სანქციებზე, განსაკუთრებით ფინანსთა სამინისტროს სანქციებზე, დაუყოვნებელი გამონაკლისების მინიჭებას, ირანის ბირთვული შეთანხმების გადახედვის შესახებ კანონს? დააპირებთ თუ არა ამ ნაწილის შესახებ კონგრესის ინფორმირებას? დიახ. მე ვესაუბრე ჯეიმს ბრეიდს, ჩვენს საკანონმდებლო საკითხთა ხელმძღვანელს. ჩვენ მალე მივაწვით კონგრესის ინფორმაციას, ვფიქრობ, მათ დღეს დილით უკვე მიიღეს ხელმოწერილი დოკუმენტის ოფიციალური ასლი და თუ არა დღესვე მიიღებენ. გეგმავთ განმარტებით შეხვედრას. ჯერა რომ ამ მომენტში
წარმომადგენელთა პალატა არ არის სესიაზე, სენატი კი სესიაზეა, თუმცა შეიძლება პირიქითაც იყოს. მაგრამ ჩვენ უზრუნველყოფთ, რომ გუნდი კონგრესს მიათვლის ინფორმაციას და რა თქმა უნდა უპასუხებს მათ კითხვებს. ეს არაოფიციალურად უკვე გავიკეთებია, რა თქმა უნდა, ბოლო კვირაში კონგრესში რამდენიმე ადამიანთან ვისაუბრეთ. ასე გავაგზავნებთ და გვექნება ოფიციალური განმარტებითი შეხვედრაც. ზუსტად არ ვიტყვი, როდის მოხდება ეს, რადგან ეს ნაწილობრივ სესიის განეგზია დამოკიდებული. შენიშვნა სანქციებთან დაკავშირებით, დაუბრუნდები იმას, რაც ადრე ვთქვი, სინამდვილეში ირანულ ნავთობთან დაკავშირებული მთავარი დაბრკოლება არასდროს ყოფილა სანქციები. ამას ირანელებისთვის დიდ დათმობად არ მივიჩნევდით. პირდაპირ ვთქვათ, მათაც ასე არ მიუღიათ, რადგან ის, რაც მათ ნავთობის გატიდვაში უშლიდა ხელს, ეს არ იყო სანქციები, ისინი საკმაოდ ბევრ ნავთობს კიდემ ფასდაკლების გარეშე, რადგან იმ დროს სანქციები თითქმის არაეფექტური იყო. რაც მათ რეალურად გააკეთეს, იყო ირანის ფინანსური სისტემის მიბიძგება რაღაც პარალელური საბანკო სისტემისკენ. ამიტომ ბლოკადის მოხსნა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება. და სანქციების მოხსნით ჩვენ შევძლებთ უფრო ნათლად დავინახოთ, სად აგზავნის მათი ფინანსური სისტემა ფულს და საიდან იღებს მას. ეს რეალური სარგებელია ამერიკელი ხალხისთვის. ეს ფაქტობრივად ერთადერთი რამ არის, რაც შეიცვალა სანქციების ცვლილებით. ეს კონგრესს უბრუნდება. ბოდიში, ეს ნაწილი დამავიწყდა. ბატონო, არა, ჩვენ ასე არ ფიქრობთ. სირადვილეში გვაქვს OLC-ს დასკვნა. ჩვენ საკმაოდ დარწმუნებულები ვართ ამაში. კონგრესს აქვს არსებობს გარკვეული საკითხები, რომლებიც კონგრესის დამტკიცებას საჭიროებს. არსებობს საკითხები, რომლებიც კონგრესის დამტკიცებას არ საჭიროებს. ჩვენ საკმაოდ დარწმუნებულები ვართ, რომ შეგვიძლია დროებით შევაჩეროთ ეს სანქციები კონგრესში წასვლისა და მათი დამტკიცების გარეშე. თუ ირანის ქსევაზე ვსაუბრობთ, 7 ოქტომბერი უკვე მოხდა. და თუ არსებობს შეშფოთება, რომ შესაძლოა ჰეზბოლამაც შეიძლება მსგავსი მასშტაბის ქმედება ჩაიდინოს, მაშინ იცით ზუსტად როგორ საუბრობთ შეერთებული შტატების რეაქციაზე. თუ ვსაუბრობთ უზარმაზარი მასშტაბის თავდასხმის შესაძლებლობაზე, ველოდებით ასეთ თავდასხმას, ანუ რა იქნებოდა აქ მასშტაბი ზუსტად? ბოდიში თქვით, რა არის ზუსტად მასშტაბი? დიახ. კარგი, ანუ რა ტიპის თავდასხმა იქნებოდა საჭირო იმისთვის, რომ მართლაც გამოეწვია შეერთებული შტატების რეაქცია იმ დონეზე, რომ თქვან, კარგი, ახლა ნამდვილად დავიწყებთ ირანში ბომბების ჩამოგდებას ცუდი ქცევის გამო. კარგი, ჩვენ არ გვინდა მასშტაბი არც ერთი თავდასხმის, ნებისმიერი თავდასხმა რაც არ უნდა იყოს მასშტაბი, მიუღებელია ამ შეთანხმების ფარგლებში. ეხლა, თქვენ დასვით კითხვა, რომ ნავთობის ფული ჰეზბოლას მიეწოდებოდა მანამდე, სანამ მემორანდუმი გაფორმდებოდა. და ეს ერთ-ერთი მიზეზია, რის გამოც ჩვენ ფაქტობრივად ჩართულები ვართ ამ პროცესში. იმის უზრუნველსაყოფად, რომ არც ერთი ფული არ წავიდეს ჰეზბოლასთვის. ასე რომ, საინტერესოა, როდესაც ადამიანები ამბობენ, რომ მემორანდუმი ცუდია, რადგან მემორანდუმი იწვევს შედეგებს, რომლებიც სინამდვილეში უკვე ხდებოდა ბევრად ადრე, ვიდრე მემორანდუმი გაფორმდებოდა. ეს მემორანდუმის ანარეკლი არ არის. ეს არის ანარეკლი იმისა, რატო გჭირდება მემორანდუმი, რათა უზრუნველყოთ ის მშვიდობა და რეგიონული სტაბილურობა, რაც გჭირდება. ეხლა, რასაც ვიტყოდი, იცით, შეთანხმების ზოგიერთ კრიტიკოსს, ვისაც მოусმინე, რომ ამბობენ, ირანი მიიღებს ამ ყველაფერს სარგებელს, გავიმეორებ იმას, რაც თქვი. და ალბათ მომიწერს ამის რამდენჯერმე გამეორება. რა სარგებელს იღებენ ირანელები, რაც ადრე არ ქონდათ? და პასუხი არაფერი. ისინი ვერაფერს მიიღებენ, თუ არ შეცვლიან ქცევას. თუ ისინი შეცვლიან ქცევას, ეს აღსანიშნავი იქნება და ერთი თაობის განმავლობაში შეცვლის ახლო აღმოსავლეთს. თუ არ შეცვლიან ქცევას, შეთანხმების სარგებელს ვერ მიიღებენ. და მე მჯერა, უნდა ვიყო ძალა გულწრფელი, რომ გულში ეს იდეა, რომ ეს მემორანდუმის არასწორი ინტერპრეტაცია, ეს იდეა, რომ ირანელები მიიღებენ ყველა ამ სარგებელს მანამდე, სანამ შეთანხმება რეალურად დასრულდება. იდეა, რომ ისინი მიიღებენ სარგებელს მანამდე, სანამ შეცვლიან თავიანთ ქცევას, სინამდვილეში არგუმენტია, რომელსაც იმეორებენ ადამიანები, რომლებსაც სულ კონფლიქტი უსასრულოდ გაგრძელდეს. მიუხედავად იმისა, რომ ეს არც ამერიკელი ხალხისთვის არის კარგი და არც რეგიონისთვის. სინამდვილეში. სიღრმეში, წითელში. მადლობთ ბატონო ვიცე-პრეზიდენტო. წითელი აქვს. შენ გულისმოქ წითელს? მოდი გავაკეთოთ. კარგი, ბოდიში. მადლობა, ძალიან მკვეთრი წითელი მაქვს. ბევრი ადამიანი ატარებს წითელს. შეგიძლია პირველი წახვიდე, ძმაო. კარგი, მადლობა ძმაო. კარგი, შემდეგი. კარგი. შესანიშნავია. ბატონო, შედიძლიათ გამოყოთ ძირითადი განსხვავებები ამ შეთანხმებასა და პრეზიდენტ ობამას 2015 წლის შეთანხმებას შორის. და რატომ თვლის ადმინისტრაცია, რომ ეს შეთანხმება უკეთესია? და მეორე, ბატონო ვიცე-პრეზიდენტო, პრეზიდენტ ენტი ტრამპი ბოლო დროს საკმაოდ მკაფიოდ გამოხატავს თავის უკმაყოფილებას ბიბი ნეთანიაჰუს თავდასხმა ძელებაზე. ადმინისტრაციამ ბოლო დროს პირდაპირ ესაუბრა ბიბი ნეთანიაჰუს პრეზიდენტის შეშფოთების შესახებ და რა პასუხი მიიღო ისრაელისგან. დიახ, ჩვენ ვესაუბრეთ ბიბი ნეთანიაჰუს ან ისრაელის თავრობის რომელიმე წარმომადგენელს, ისევე როგორც ვესაუბრებით სპარსეთის ხურისხორის კოალიციას, ჩვენს რეგიონულ პარტნიორებს თითქმის ყოველდღე ჩვენი მთავრობის მაღალი თანამდებობის პირების დონეზე.
ნახეთ, პრეზიდენტი ძალიან მკაფიო იყო, ის ისრაელის მიმართ პოლიციას არ თმობს, არავის შეუძლია სხვა ქვეყანას თვითდაცვის უფლება წაართვას, თვითდაცვის უფლება, ისრაელს აქვს უფლება დაიცვას თავი, მაგრამ ფუნდამენტურად ისრაელელებმა, ისე როგორც ყველამ, უნდა პატივი სცენ ამ სამშვიდობო პროცესს, რომელიც ფუნდამენტურად კარგია მათთვის და კარგია მთელი რეგიონისთვის. რაც პრეზიდენტს ზოგჯერ აღიზიანებს არის ის, რომ თითქოს ძალიან ახლოს ვართ შეთანხმების დიდ პროგრესთან. და მერე უცებ ბეირუთის სამოქალაქო ცენტრში დიდი აფეთქება ხდება. და ბევრი ადამიანი, ვისაც ჰეზბოლასთან არანაირი კავშირი არ აქვს, სიცოცხლეს კარდავს. ეს მიუღებელია. ამიტომ ვითხოვთ უფრო ჭიდრო კოორდინაციას, რათა დავწმუნდეთ, რომ ეს აღარ განმეორდება. და ჩვენი გზავნილი ისრაელელებისთვის, ისევე როგორც ყველასთვის, ზედათ ისაა, რომ გვინდა ეს სამშვიდობო პროცესი თქვენთვისაც სასარგებლო იყოს. ჩვენ არ გვინდა, რომ ჰეზბოლამ ისრაელს შეუტიოს. მაგრამ იმისთვის, რომ ეს მოხდეს, საჭიროა რეალურად შევქმნათ ისეთი რეგიონული სტრუქტურა, რომელიც ჰეზბოლას დაფინანსებას შეწყვეტს, ირანის მხარდაჭერას ჰეზბოლას მიმართად შეწყვეტს და ასევე უზრუნველყოფს, რომ ლიბანის ტერიტორიული სუვერენიტეტი ყველა მხარემ პატივი სცეს. და რა განსხვავება ამ ორ შეთანხმებას შორის? მას პირველ რიგში ორი მთავარი განსხვავება თავად შეთანხმების შინაარსში არც კი არის. მაგრამ ისაც ადრე ვთქვი, პირველ რიგში ისაა, რომ სპარსეთის ხურის სანაპიროს კოალიციას ეს შეთანხმება ძალიან მოსწონს, რადგან მათ გონიათ, რომ ის ირანს ასუსტებს. მათ სულდათ ობამას შეთანხმება, რადგან ფიქრობდნენ, რომ ის ირანს აძლიერებდა. მათ ამაზე მეტი იციან და უფრო მეტი აქვს დასაკარდი ვიდრე ვინმეს, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებსაც. ამიტომ მე ვენდობი მათ შეფასებას. მეორე საკითხი ეხება იმას, საიდან მოვიდა ეს შეთანხმება. უნდა გახსოვდეთ, 2015 წელს ირანი იყო, მათ ააშენეს ბირთვული იარაღის დახვეწილი პროგრამა და ქონდათ საბრძოლო თავაკების მარაგი, ასე რომ ის პერსპექტივა, რომლითაც ჩვენ როგორც ამერიკის შეერთებული შტატები მიუდეკით ამ საკითხს, იყო, თქვენ უკვე გაქვთ ძალიან ძლიერი ბირთვული პროგრამა. ჩვენ დაგიხენებთ ქთამს ამერიკული ფულით, რომ შეწყვიტოთ ეს. ჩვენი პერსპექტივა და ის საიდანაც ამ საკითხს უდგებით, არის ის, რომ ჩვენ უკვე გავანადგურეთ თქვენი ბირთვული პროგრამა და თუ თქვენ დაპირებას მისცემთ და ანახებთ შემოთმებად გზებს, რომ აღარ აღადგენთ მას, მაშინ მზად ვართ გარკვეული შეღავათები მივცეთ სანქციებში და მსგავს საკითხებში. ეს სრულიად განსხვავებული პერსპექტივაა. ეხლა, ასევე არსებობს მნიშვნელოვანი განსხვავებები. ობამას ბირთვული შეთანხმება ნებას ვთავდა გამდიდრებას. ჩვენი ამას არ დაუშვებს. ობამას შეთანხმება ნებას ვთავდა სამხედრო ხარისხის მასალის დაგროვებას. ჩვენი შეთანხმება ფაქტობრივად ამ გამდიდრებული მასალის მარადის განადგურებას ითვალისწინებს. ასე რომ არსებობს რამდენიმე განსხვავება. ობამას შეთანხმება მათ ამერიკული ფულით $1 მილიარდ მეტი მისცა. ეს შეთანხმება მათ ამერიკული ფულიდან 0-ს აძლევს. ასე რომ არსებობს რამდენიმე მნიშვნელოვანი განსხვავება. მაგრამ ფიქრობ, ყველაზე მნიშვნელოვანი ისაა, რომ ჩვენ ამას ძალის პოზიციიდან უდგებით და ჩვენი პარტნიორები სპარსეთის ხურის სანაპიროზე ამ შეთანხმებას ძალიან ამაყად უყურებენ. არა, ბოდიში, მე მეორეზე ვსაუბრობდი, იმაზე, რომელიც უფრო შორსაა. გმადლობთ მერი მარგარეთ დეილი ვაირიდან. პრეზიდენტმა თქვა, რომ თუ ირანი სწორად არ მოიქცევა, ჩვენ სამხედრო მოქმედებებს განვაახლებთ. მას რა არის ის წითელი ხაზი, რომ ის გადაკვეთამდე ირანს შეუძლია მოქმედება, სანამ ჩვენ სამხედრო მოქმედებებს განვაახლებთ? ეს იქნება ჰოლისტური მიდგომა, სადაც ჩვენ შევაფასებთ მათ ქცევას. აფინანსებენ თუ არა ისინი ტერორიზმს. ხელმძღვანელობენ თუ არა თავდასხმებს ხვებზე. ცდილობენ თუ არა ისინი მიიღონ ცენტრიფუგები ბირთვული პროგრამის ხელახლა დასააქტიურებლად. არსებობს რამდენიმე კითხვა, რომელსაც დავსვამთ, რათა დაუთმუნდეთ ნამდვილად შეცვალეს თუ არა ქცევა. უშვებენ თუ არა ისინი ინსპექტორებს, როგორც დაპირდნენ, თუ არ საბობენ მათ დაშვებაზე, ჩვენ დავაკვირდებით რამდენიმე საკითხს. ჩვენ მუშაობთ ამ პროცესის წარმატებულად დასრულებაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ, ტანგოს ცეკვას ორი ადამიანი სჭირდება. და პრეზიდენტი ამბობს, რომ ჩვენ გვაქვს ეკონომიკური, დიპლომატიური და სამხედრო უპირატესობა, რომელიც არავის აქვს სოფლიოში. ასე რომ თუ ირანელები შეცვლას მოისურვებენ, შესანიშნავია ჩვენ დავეხმარებით მათ. თუ ისინი არ შეიცვლებიან, ჩვენ მაინც ყველა ბარათი გვაქვს ხელში. გმადლობ, დიახ. ოდიში, სწორედ ის ლურჯი ქურთუკიანი. სწორედ ასე, ბატონო ვიცე-პრეზიდენტო, ეს ლურჯი პალტოა. უნდა ვიკამათოთ ლურჯსა და მუქ ლურჯს შორის განსხვავებაზე? არა, იმ ბიჭზე. რატო აკეთებ სიტყვას ყოველთვის, როცა კითხვას ვსვამ? შანსს მივცემ მას, რა. რეაქცია. იცადე. ბიჭებს შორის დიდი იმედგაცრუებაა. შეკითხვას აწყვეტინებ. ამერიკელებს შორის დიდი იმედგაცრუებაა, განსაკუთრებით იმ ბენზინის ფასების გამო, რაც გაავრცელეთ და მომავალი პრეზიდენტიც ამას ფართოდ ახმოვანებს. მაგრამ როდის უნდა ელოდონ, რომ ბენზინის ფასი სამდე ჩამოვა? კარგი, მე ეკონომისტი არ ვარ და ვფიქრობ, რომ ეკონომისტებსაც კი შეიძლება შეეშალოთ ამ საკითხში. მაგრამ როგორც ნახეთ, ბენზინის ფასი დაახლოებით 65 ცენტი დაეცა გალონზე ქვეყნის მასშტაბით და ნავთობის ფასები თითქმის იმავე დონეზეა, როგორც კონფლიქტის დასაწყისში იყო. ვფიქრობ, ბენზინის ფასებში კარგ შემცირებას ნახავთ, ზუსტ ფასს არ ვიცინასწარმეტყველებ.
თუ ამას შევძლებდი, ალბათ სხვა სფეროში ვიმუშავებდი და არა პოლიტიკაში, მაგრამ ფიქრობთ, რომ ბენზინგასამართ სადგურებზე კიდევ უფრო დიდ შეღავაც ნახავთ, ვიდრე აქამდე იყო. ბრძელე? თქვენ განაგრძობთ იმის თქმას, რომ ირანი მიიღებს ეკონომიკურ სარგებელს თუ შეასრულებს პირობებს და შეცვლის თავის ქცევას. ამ შეთანხმებით ახლა მათ შეუძლიათ თავისუფლად გაყიდონ თავიანთი ნავთობი. კიდევ ერთხელ, ეს როგორ არ არის ფინანსური სარგებელი და მათ შეუძლიათ ეს გააკეთონ ახალი ბირთვული ვალდებულებების გარეშე, ასე რომ ეს მათთვის ზარალი არ არის. მათ აიღეს ვალდებულება გაანადგურონ ის მაღალგამდიდრებული მარაგი, რაც აქვთ. ფაქტობრივად ჩვენ დავაბრუნეთ ის იქ, სადაც იყო კონფლიქტამდე. ბლოკადა მოიხსნა, ეს კონფლიქტის დაწყების შემდეგ დავაწესეთ. სრუტეები ღია. ეს ირანელებისთვის ახალი სარგებელი არ არის. მათ ნავთობი მრავალი წლის განმავლობაში ყიდეს, ბევრად ადრე ვიდრე ბლოკადას დავაწესებდით. ჩვენ ამ ბლოკადას ვეწინააღმდეგებოდით, მათ ნავთობის გატყიდვა შეწყვიტეს. და ეხლა ჩვენ ბლოკადა ავხსენით, რათა ხელი შეუწყოთ ენერგიის თავისუფალ და უწყვეტ მიმოქცევას მთელ სოფლიოში. იმის შემდეგ, რაც ირანთან გარკვეულ საკითხებზე ჯენტლმენური შეთანხმებები მივიღეთ მოლაპარაკებების ფარგლებში. ამიტომ, რაც შეეხება მაღალგამდიდრებულ ურანს, შეგიძლიათ ახსნათ, რა გარანტიები მიიღეთ, თუნდაც ამ არაფორმალურ შეთანხმებებში, თუ როგორ აპირებენ ისინი თავიანთი მარაგისგან გათავისუფლებას. არსებობს რაიმე შეთანხმება დაბალი დონის გამდიდრებაზე, რა მორატორიუმია ირანისთვის ურანის გამდიდრებაზე და რომელიმე ამ თქვენი შეთანხმებიდან სადმე წერილობით არის დაფიქსირებული. დიახ, ზოგიერთი მათგანი წერილობითია, მაგრამ ძირითადად იქნება ეს წერილობითი თუ ზეპირი, სწორედ ამიტომ მოვახდინეთ გარეგების სტრუქტურირება, იმიტომ რომ სიტყვებს არ ვენდობით, ჩვენ ქმედებებს ვენდობით. ამიტომ ჩვენ დავაჯილდოებთ ქცევას და არ დავაჯილდოებთ სიტყვებს. იქნება ეს წერილობითი თუ არა. ბევრი საუბარია ბოროტება, ჯენტლმენური შეთანხმებები, საბოლოო შეთანხმება. სიტყვებს მნიშვნელობა არ აქვს, ქალბატონებო და ბატონებო. ჩვენ აქ ვართ რომ შევამოწმოთ. ასე რომ რასაც გავაკეთებთ არის ის რომ ვიტყვით, თუ ისინი გააკეთებენ იმას, რაც დაფირდნენ, მათ დაფირდნენ რომ არ გამდიდრდებიან. დაფირდნენ რომ მისცემდნენ ინსპექტორებს უფლებას გაინადგურებინათ ეს მარაგი. და მაშინ რა თქმა უნდა ის უკვე გამოუსადეგარია, წაიღებს სხვა ადგილას. მათ დაფირდნენ რაღაცებს და ამიტომ შეთანხმება ითვალისწინებს სარგებელს თუ ამას გააკეთებენ. მაგრამ არაფერს ნიშნავს თუ ისინი რეალურად და კონკრეტულად არ შეასრულებენ ამ დაპირებებს. წადით წინ, გააგრძელეთ. თუ ისინი არ შეასრულებენ ვალდებულებას აშშ-ში კვლავ დააწესებს სანქციებს და ბლოკადას, ან ირანი შეინარჩუნებს იმ დათმობებიდან ზოგიერთს, რაც უკვე მიიღო. სანქციები გრძელდება ნავთობის სანქციების გარდა, რომელთა შესახებაც თქვი, რომ უკვე აღარ იყო ეფექტური. ნავთობის სანქციების მიზანია შეამციროს ფასი, რომელსაც ირანი იღებს თითო ბარელზე. ეს სანქციები უკვე აღარ იყო ეფექტური. ბლოკადა არის ის, რაც ეფექტურია და კიდევ ერთხელ ეს არის ის, რაც შეიცვალა ჰორმუზის სრუტის გახსნასთან ერთად. არც ერთი სანქცია არ მოიხსნება, თუ ისინი არ შეასრულებენ შეთანხმების სარგებელს და ყველა სანქცია კვლავ ამოქმედება. დაუშვათ ჰიპოთეტურად ვთქვათ, რომ 2 წელიწადში მათ გააკეთეს ის, რაც ბირთვულ პროგრამაში უნდა ვნახოთ და ჩვენ მოუხსენით სანქციები, როგორც შეთანხმება ითვალისწინებს, მაშინ ისინი გადაწყვეტენ, რომ დაიწყებენ ბირთვული პროგრამის აღდგენას. რა თქმა უნდა, ეს სანქციები დაბრუნდება და სწორედ ამიტომ ეს მართლაც ღილაკივითაა. როდესაც ისინი აჩვენებენ კარგ ქცევას, ჩვენ შეგვიძლია გავზარდოთ ეკონომიკური შეღავათები. თუ მათი ქცევა გაუარესდება, ჩვენ შეგვიძლია შევწყვიტოთ ეს. კარგია რომ გვაქვს ესეთი ბერკეტი და კარგია რომ ვართ ამერიკის შეერთებული შტატები, რადგან ფუნდამენტურად ჩვენ გვაქვს დიდი გავლენა გლობალურ ეკონომიკურ და ფინანსურ სისტემაზე. მადლობთ პრეზიდენტო. გმადლობთ დროისთვის. არავიალურია რომ Save America Acts დაამტკიცებენ FISA-ს მიმაგრებით, როგორც პრეზიდენტს სურს. გჯერათ რომ ეს შესაძლებელია. კარგი, რატო არ ვცადოთ? რატომ არ ვცადოთ, რომ ხალხი აიძულოთ ამის წინააღმდეგ მისცენ ხმა? ერთ-ერთი რამ, რაც ლეგისლატიურ პროცესში ზოგჯერ მაწუხებს, ისაა, რომ ადამიანები მასში ასე შედიან. ეს შეუძლებელია, ამიტომ არ ვცდით. კარგი, მოდი მართავ ნახოთ რა შედეგი იქნება. მოდით ვცადოთ და თუ შეუძლებელი აღმოჩნდა, მაშინ მივცეთ ადამიანებს საშუალება ხელი მოაწერონ თავიანთ სახელს. ესეც კარგია ამერიკელი ხალხისთვის. რამდენმა ამერიკელმა სენატორმა იცის, რომ ამერიკელ ხალხს ძალიან უყვარს Save America Act. რატო? იმიტომ რომ ისინი ამომრჩევლის იდენტიფიკაციას ენდობიან, მაგრამ ამავე სენატორები და რამდენი არ უნდა მისთვის მისცემა. იმიტომ რომ იციან მათი საკუთარი პარტიის რადიკალური ელემენტები ამის გამო დასჯიან. დაუშვათ ხალხმა გამოხატოს თავისი აზრი და პასუხი გასცეს ამერიკელ ხალხს, სწორედ ამიტომ ფიქრობ, რომ ზუსტად ის უნდა გავაკეთოთ, რაც პრეზიდენტმა თქვა რომ. ბატონო ვიცე-პრეზიდენტო, როგორც იცით, რადგან ამ პროცესში ჩართული იყავით, ურთიერთგაგების მემორანდუმი ირანს საშუალებას აძლევს დაუყოვნებლივ გაკიდოს თავისი ნავთობი, რაც ნიშნავს, რომ ირანს ყოველთვიურად შეუძლია ათეულობით მილიონი დოლარის მიღება. ირანის ეკონომიკა განადგურებული იყო, როგორ არ აძლევს ეს ირანს ეკონომიკურ გადარჩენის შანსს.
და რა უშლის ხელს ირანს, რომ ეს ფული, ეს მილიონობით დოლარი გამოიყენოს თავისი წარმომადგენლების მხარდასაჭერად რეგიონში, მაგალითად იემენში და სირიაში. თავარი ის არის, რომ ეხლა ჩვენ ვხედავთ, სად მიდის ფული იმის გამო, რაც ფინანსური სანქციებით გავაკეთეთ. ჩვენ ვიცით, სად გადაადგილდება ფული. ამჟამად ირანის მოსახლეობა 94 მილიონ ადამიანს შეადგენს. მათი ეკონომიკა თავისუფალ ვარდნაშია და უკონტროლოა. ძალიან მაღალი ინფლაციით და მილიარდობით დოლარის მნიშვნელოვანი ზიანით სამრეწველო ბაზაზე ბოლო 3 თვის განმავლობაში. იდეა, რომ რამდენიმე მილიონი დოლარის ნავთობის ბარელის გაყიდვა ფუნდამენტურად შეცვლის ირანის ეკონომიკას. უბრალოდ სიმართლეს არ შეესაბამება. ფიქრობთ, ყველასთვის კარგი იქნება ბლოკადის მოხსნა და ჰორმუზის სრუტის გახსნა, რაც ენერგიის თავისუფალ ნაკადს უზრუნველყოფს. ვიგრძენით, რომ გონივრული იქნებოდა, თუ სხვებს ენერგიის გაყიდვის უფლებას მივცემდით, ყველას მივცემდით ენერგიის გაყიდვის საშუალებას. ეს მხოლოდ ისაა, რასაც ვაკეთებთ. შეგვიძლია ყველაფერი ისევ ძველ ადგილზე დავაბრუნოთ, თუ ირანელები იმ შეთანხმებას არ დათანხმდებიან, რაც ელხმდებიან, რასაც ველით, ხო ასეა? მადლობთ. კეკე, არა, ბიჭებო, თქვენოს რას ფიქრობთ? ბატონო ვიცე-პრეზიდენტო, პრეზიდენტმა ტრამპმა თქვა, დავამთავროთ ირანზე საუბარი და თქვა, კუბა შემდეგია. კოლუმბიაში ბატონო ვიცე-პრეზიდენტო, მან ამ კვირაში კოლუმბიას სამჯერ ახსენა. რატომ არის ასე მნიშვნელოვანი კოლუმბიის საპრეზიდენტო არჩევნების დღე? თქვენ უნდა კითხოთ მარკოს კუბაზე. ეს არ არის. ეს სწორედ ასეა. ნახეთ, ეს არის ჩვენი ზოგადი ხედვა. შეგიძლიათ გააბრძელოთ რამდენიმე წამში, მაგრამ მომეცით მის კითხვაზე პასუხის გაცემა. სინამდვილეში კუბაში ეს არის სისტემა, რომელიც არ იმუშავა. ისინი ვერ ახერხებენ ფულის შოვნას, მათი ეკონომიკა გულახდილად რო თქვა, შეიძლება უფრო ცუდ მდგომარეობაში იყოს ვიდრე ირანის ეკონომიკა და ჩვენი სანაპიროდან მხოლოდ 90 მილის მანძილზეა. ამიტომ ყოველ ჯერზე როცა კრიზისია, თქვენ იღებთ ლტოლვილებს ან სასუთარკვეთილ ადამიანებს, რომლებიც ვერ ახერხებენ თავიანთი ოჯახების გამოყვებას და ცდილობენ ჩვენი ქვეყნის წალეკვას. ჩვენ გვინდა რომ კუბის ხალხი იყოს ბედნიერი და წარმატებული. ჩვენ ახლა ვესაუბრებით კუბის მთავრობას იმაზე, თუ როგორ შეუძლიათ მათ შეცვალონ თავიანთი ქცევა, რომ ეს შეიცვალოს. ნახოთ, რას გააკეთებენ ისინი და რა თქმა უნდა, თუ ერთ რამეს გააკეთებენ, ჩვენ სხვას გავაკეთებთ. თუ მიიგებენ გონივრულ გადაწყვეტილებებს, ჩვენ ბევრად უკეთესი ურთიერთობა გვექნება იმ კუნძულთან. გაგზელეთ ბატონო ვიცე-პრეზიდენტო, დიდი მადლობა მართლა. ვიცი რომ თქვენ ჯერ კიდევ არ ხართ ბოლომდე დარწმუნებული, იყრით თუ არა კენჭს პრეზიდენტად 2020 წელს, მაგრამ თუ საბოლოოდ არ იყრით კენჭს, არის ვინმე განსაკუთრებული, ვისაც გსურთ რომ ნახოთ ამ პოსტზე. ფრონ, ზუსტად რა არის თქვენი სრული სახელი? სტივენ კაპუსკა. ძალიან სურს, რომ სტივენ კაპუსკა იყაროს კენჭი პრეზიდენტად. შეგიძლიათ გააგრძელოთ. შეგიძლიათ გააგრძელოთ, მადლობა. ბატონო ვიცე-პრეზიდენტო, ორი კითხვა მაქვს. შეგიძლიათ აღწეროთ თქვენი შვეიცარიაში მოგზაურობის მდგომარეობა, ჯერ კიდევ აპირებთ წასვლას. რა გეგმები გაქვთ? და ასევე თუ შეგვიძლია უფრო დეტალურად ვისაუბროთ გაყინულ ფონდებზე. ბევრი ყურადღება ეთმობა ნავთობის სანქციებს, მაგრამ ამ ფონდერთან დაკავშირებით რა არის თქვენი წარმოდგენა, რამდენი ფულია გაყინული? ამ თანხიდან რამდენია ზევაში და მთავრობის ერთ-ერთმა მალაჩინოსანმა ამ კვირის დასაწყისში ჩვენს რამდენიმე ჟურნალისტს უთხრა, რომ შეიძლება თავდაპირველად მცირე თანხები გათავისუფლდეს. აი ესე თქვა მან, მცირე თანხების გათავისუფლება, რათა თავიდანვე შეიქმნას ნდობა ირანელებთან. შეგიძლიათ აღწეროთ მთელი ეს სიტუაცია. რაც შეეხება გაყინულ ფონდებს, თლიანობაში გუწმენდად რო თქვა, არ ვიცი, მსმენია რიცხვები 100 მილიარდ დოლარზე ზემოთ. სინამდვილეში მსმენია რიცხვები 200 მილიარდ დოლარზე ზემოთაც. ამ თანხის უმეტესი ნაწილი არ არის შეერთებულ შტატებში ანგარიშებზე. უმეტესობა მდებარეობს სპარსეთის ყურეში, ევროპაში ან სხვაგან, მაგრამ ზუსტ რაოდენობას არ ვიცი. ეს ძალიან ბევრია. ეს ერთ-ერთი მიზეზია, რატომაც ასე წარმატებით შევძელით ირანის ეკონომიკის შეზღუდვა. თუმცა ეს მთავარი მიზეზი ნამდვილად არ არის. ამ ფულიდან არც ერთ დოლარს არ დავათავისუფლებთ, სანამ ირანელები არ შეასრულებენ პირობებს. არსებობს რამდენიმე გზა, თუ როგორ გავათავისუფლებთ ამ თანხიდან, თუნდაც 1 დოლარს თქვა, თუ ისინი მართლაც გადადგამენ მნიშვნელოვან ნაბიჯებს. ეს შეიძლება საკმაოდ სწრაფად მოხდეს, რომ გაანადგურონ ის გამდიდრებული მასალის მარაგი, ასე რომ ამაზე ვისაუბრებთ, მაგრამ მათ უნდა შეასრულონ პირობები. მე ვნახე რამდენიმე ანგარიში, არ ვიცი საიდან გაჩნდა, რომ კატარელებმა ირანის აქტივებიდან მილიარდობით დოლარი გაათავისუფლეს. ეს უბრალოდ სიმართლე არ არის. კატარელებს ეს შეუძლებელი იქნებოდა ჩვენ თანხმობის გარეშე და რა თქმა უნდა ისე რომ ჩვენ არ გვენახა. ასე რომ ამ ანგარიშების დიდი ნაწილი ფუნდამენტურად არასწორია. ისინი ვერ იღებენ ვერც ერთ დოლარს განთავისუფლებული აქტივებიდან. ეს მათი ფული, არა ჩვენი. სანამ ისინი რეალურად არ შეასრულებენ შეთანხმებას. თქვენ კითხეთ შვეიცარიაზე. ჩვენი გეგმაა შვეიცარიაში წასვლა. ზუსტად არ ვიცი როდის. ის გზა, როგორც ჩვენ ვაწყობთ ამ ტექნიკურ მოლაპარაკებას, ცხადია. ჩვენ ჩავთვალთ პოლიტიკურ ხელმძღვანელობას, ბოდიშით
და ადგილზე მხოლოდ ადამიანებს, რომლებიც რეალურად წარმართავენ ტექნიკურ მოლაპარაკებებს, ბირთვულ მოლაპარაკებებს. როგორ ანადგურებ ამ მაღალგამდიდრებულ ურანს, ეს ყველაფერი დეტალებში უნდა განიხილო. ასე რომ გეგმავ შვეიცარიაში წასვლას, ზუსტად როდის ფიქრობთ, რომ ეს ტექნიკური მოლაპარაკებები ამ შაბათ კვირას რომელიღაც მომენტში დაიწყება, ეს ჯერ კიდევ გეგმაა, მაგრამ შეიძლება შეიცვალოს, რადგან ირანი ადვილად დასატოვებელი ქვეყანა არ არის. ასე რომ ვცდილობ ზუსტად გავარკვიოთ, როდის მოხდება ეს. ბონია რომ ეს ამ შაბათ კვირას იქნება, მაგრამ ზუსტად არ ვიცი. მხოლოდ შვეიცარიაში არ მინიხარ? დიახ. შეიძლება, ეს მხოლოდ იმაზეა დამოკიდებული, როდის შეძლებენ ირანელები იქ მისვლას. ეხლა ვცდილობ გავარკვიოთ ეს, მაგრამ ისევ ვეჭვობ, რომ ეს ამ შაბათ კვირას იქნება. ზუსტად გავიგებთ, როგორც კი შემდეგი დღეები გავა. მერო, დიდი მადლობა. უпросо ვიცე-პრეზიდენტო, მხოლოდ ორი კითხვა მაქვს, რომ დაუბრუნდე წინა კითხვას. დივანმა რუბიომ მარტში თქვა, რომ ამ ომის მიზანი იყო, ციტირებ, ირანის მოკლე რადიუსის ბალისტიკური რაკეტების საფრთხის აღმოხრა. თქვენ ადრე თქვით, რომ სამხედრო პროგრამა განადგურდა. ზეპულას დაზვერვის შეფასებით ირანს ჯერ კიდევ შემორჩენილი აქვს დაახლოებით 70% იმ ბალისტიკური და ფრთოსანი რაკეტების მარაგისა, რაც ომამდე ჰქონდა. მაშ, როდის გადაწყვიტა მთავრობამ თავდაპირველი მისიის ამ ნაწილის მიტოვება და მეორე მხრივ მომავალში თქვენ ხანძვანელოთ ზევარის გუნდს მოლაპარაკებებთან დაკავშირებით, რამდენად ჩართული იქნებით? დიახ, ნამდვილად გეგმავ ზევარის მოლაპარაკებების გუნდის ხელმძღვანელობას. რაც შეეხება პირველ კითხვას, თქვენ ახსენეთ სადაზვერვო ანგარიში, რომელიც ანონიმურად გაჟონა ჟურნალისტთან კონტექსტის გარეშე და გულწრფელად რო თქვათ, არ არის ზუსტი. რაც შეიცვალა ირანელებთან დაკავშირებით ირანის ბალისტიკური რაკეტების პროგრამის კონტექსტში, არის ის, რომ ეხლა ბევრად ნაკლებად მნიშვნელოვანია, რამდენი რაკეტა აქვთ მათ, რამდენი ჭურვი, მნიშვნელოვანია ბევრად უფრო ის, რამდენი გამშვები აქვთ მათ და განსაკუთრებით ის ჯგუფები ადგილზე, რომლებსაც აქვთ ამ რაკეტების გაშვების უნარი. მათ რაკეტების გაშვების შესაძლებლობა მნიშვნელოვნად შემცირდა. ნულამდე მივიდა? არა, მაგრამ მნიშვნელოვნად შემცირდა და ამ ხრივ მისია არ მიგვიტოვებია. ამ მისიაში კონკრეტული ნაწილი დავასრულეთ. თუ შეხედავთ სპარსეთის ხურის არაბ მოკავშირეებს და რა თქმა უნდა ისრაელელებს, რომლებმაც ბევრი გადაიტანეს, ორივემ ერთად იქისრა ამ სარაკეტო თავდასხმების მთავარი ტვირთი. თითოეული მათგანი დღეს ქავს ბევრად უფრო ბაცულად გრძნობს ირანული რაკეტების საფრთხის წინაშე, ვიდრე ადრე გრძნობდა. ცხადია ეს ისაა, რის შენარჩუნებაც გსურს. ყველაფერი რაც პრეზიდენტმა გუშინ თქვა, იყო ის, რომ შეუძლებელია ველოდოთ რომელიმე ქვეყანას, რომ უარი თქვას თავის თავდაცვის უფლებაზე. აუცილებელია პარიტეტი, სწორედ ამაზე საუბრობდა შეერთებული შტატების პრეზიდენტი. არა, ხალხო მართლა ასეა. ნახე, რა რეაქცია ქონდა პაპალიანს MOU-ზე, მემორანდუმზე. მე მაქვს. რა თქვა მან? კარგი, მოკლე ვერსიას გეტყვი. ტროლების მემორანდუმი ბატონო, ბოდიში. კარგი, მან თქვა რომ შეგიძლია გააგრძელო, შენ შემდეგ. მოკლე ვერსიას გეტყვი. მან თქვა, ამბობს რომ მიესალმება შეთანხმებას აშშ-სა და ირანს შორის, ამბობს რომ იმედოვნებს ეს დაეხმარება ურთიერთმდობისა და უსაფრთხოების გაძლიერებას და სტაბილურობას ახლო აღმოსავლეთში. ასევე იმედოვნებს რომ ეს დაეხმარება ომის დასრულებას და რომ ომი ნამდვილად დასრულდება. რას ეთქვით პაპს? ბატონო, ჩემი პასუხია, დიდება იესოს. მიხარია რომ პაპი კარგ რამეებს ამბობს ჩვენს ურთიერთგაგების მემორანდუმზე. ვფიქრობ, არსებითად ის მართალია და ეს კარგი იქნება მთელი მსოფლიოსთვის. მაგრამ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ მუშაობა იმისთვის, რომ დაუწმუნდეთ ირანელები შეასრულებენ აღებულ ვალდებულებებს. ასე რომ დიახ, თქვენ წინ შეგიძლიათ ილაპარაკოთ. როგორ მიდის თქვენი ციგნი? პრობლემა ისაა, რომ აქ ძალიან ბევრი ხალხია. თუ ვიტყვით წითელი ჰალსტუხი, თქვენგან 9 უკვე დაიწყებს ყვირილს. მართლა ბორდოსფერი ჰალსტუხი. აი ისა, ის ბიჭი. მადლობთ. ურთიერთგაგების მემორანდუმი ითვალისწინებს CSFCO ჯარების გაყვანას სპარსეთის ხურის რეგიონიდან, რაც საბოლოო შეთანხმებას უკავშირდება. შეგიძლიათ თქვათ, შეამცირებს თუ არა ეს გადაწყვეტილება ზევას ძალებს ერაყსა და სირიაში, სადაც ამერიკული ჯარები ამჟამად ეხმარებიან ქუთების მიერ კონტროლირებადი ტერიტორიების დაცვას ირანის მხარდაჭერილი მილიციებისგან. კარგი. მაშ კიდევ ერთხელ, ეს შემცირება საბოლოო შეთანხმების ნაწილია. ეს გულისხმობს, რომ ირანელები შეასრულებენ შეთანხმებას და მოგვცემენ იმის გადამოწმების საშუალებას, რომ ისინი იღებენ საკმაოდ არსებით ზომებს ამ სამშვიდობო შეთანხმებისკენ. რასაც ვამბობთ არის ის, რომ ჩვენ გავიყვანთ ჯარებს კონფლიქტამდე არსებულ დონეზე, რაც ნიშნავს, რომ იქ დამატებით ავიამზით ჯგუფებს აღარ დავტოვებთ. ირანელებს ეს არ სურთ. გულწრფელად რო ვთქვათ, არც ჩვენ გვინდა. შეგიძლიათ გააგრძელოთ. დიახ, თქვით რომ არ დიდა. ეს 300 მილიარდი დოლარის ფონდი არ დაფინანსდება. ვინ აფინანსებს ამას ზუსტად? ეს კერძო კომპანიებია. და შევნიშნე რომ ხმა გაქვთ ჩახლეჩილი. ავად ხართ. ხშირად გიწევთ ხმის გამოყენება. ბოლო 2 დღე ციგნის პრეზენტაციის ტურნეზე ვიყავი, მაგრამ აქ თეთრი სახლის პრესკონფერენციის დარბაზში მის რეკლამირებას ვერ გავაკეთებ. დაახლოებით 1 კვირის წინ გაციება დამემართა, ამ შეთანხმებაზე და ციგნზე ბევრს საუბრობდი. მართლა ცოტა ჩახლეჩილი ხმა მაქვს, მაგრამ ხომ მკითხეთ. თქვენი პირველი კითხვა იყო, ზუსტად ვინ აფინანსებს იმ 300 მილიარდ დოლარს?
გასაგებია. მნიშვნელოვანი ის არის, რომ არსებობს დიდი სურვილი, როგორც არაბულ სამყაროში, ასევე მის გარეთ, რომ რეალურად ჩაერთონ ირანთან, თუ ისინი სწორად მოიქცევიან. მაგალითად, თქვათ, არაბთა გაერთიანებული საამიროები, რომლებიც დიდი ხანია არა მხოლოდ ბოლო თვეებში, არამედ მრავალი წლის განმავლობაში ჩვენი დიდი მოკავშირეები არიან, სურთ ენერგეტიკული სადგურის აშენებაში ინვესტირება. ეს ახლა ფაქტობრივად შეუძლებელია. იმის გამო, თუ როგორ მოქმედებს ISPO-ს, ნევარას ძალისხმების სანქციები, რასაც ვამბობთ არის შემდეგი. თუ თქვენ სწორად მოიქცევით და თავად საამიროების წარმომადგენლებს სურთ ენერგეტიკული სადგურის აშენება, ჩვენ მივიღებთ სანქციების შემსუბუქების საჭირო ზომებს, რათა ეს შესაძლებელი გახდეს. ამ ყველაფრის დადებითი მხარე ის არის, რომ ეს რეალურად ქმნის ინტეგრაციას. ხოასია, ლევერიჯი ნიშნავს, რომ იმ სამყაროში, სადაც სპარსეთის ყურის სანაპიროს კოალიციას უფრო დიდი გავლენა აქვს ირანის ეკონომიკაზე, ირანელები ბევრად შეზღუდულები იქნებიან ცუდად მოქცევაში. ანუ, ისევ და ისევ სპარსეთის ყურის სანაპიროს საზოგადოება ირანს დასუსტებულად ხედავს, ისინი ხედავენ შანსს, რომ იქ ახალი ურთიერთობა ააგონ. და ისინი ამბობენ, რომ თუ ირანელები კარგად მოიქცევიან და შეერთებული შტატები ამას დაუშვებს, მაშინ რა თქმა უნდა ჩვენ გვინდა შევცვალოთ ჩვენი ურთიერთობა ირანთან. კი, მინდა თქვა წარმოვიდგენ, რომ არაბთა გაერთიანებულ საამიროებში იქნებოდა კერძო ფული და ასე შემდეგ. ეს ამის ნაწილი იქნებოდა. ნამებოდა. მაგრამ კიდევ ერთხელ, ამაზე ლაპარაკი ჯერ საკმაოდ ნაადრევია, რადგან ეს გულისხმობს ირანის ქცევის შეცვლას. ბატონო, გმადლობთ ბატონო ვიცე-პრეზიდენტო. როგორც იცით, ირანის მიერ მხარდაჭერილი ჯგუფები რედიოში ჩართული იყვნენ ამ ომში და დააზიანეს არაბთა გაერთიანებული საამიროების და მათი მოკავშირეების ობიექტები. როგორ აისახება ეს შეთანხმება ირანის მიერ მხარდაჭერილ ჯგუფებზე მთელ რეგიონში, განსაკუთრებით კი იმ ჯგუფებზე, რომლებსაც ირანი უჭერს მხარს ერაყში? და ჩემი მეორე კითხვა. ეს შეთანხმება ავალდებულებს ირანს შეწყვიტოს ქურთული ოპოზიციის წინააღმდეგ თავდასხმები ქურთისტანის რეგიონში, რაც მათ 2 დღის წინ გააკეთეს. ასე რომ ძირითადად ეს შეთანხმება ავალდებულებს ირანს იმოქმედოს როგორც ნორმალურმა ქვეყანამ და თუ ასე არ მოიქცევა, როგორც ბევრი ფიქრობს, არასდროს მოიქცევა, ის ვერ მიიღაცებთ ეკონომიკურ სარგებელს. და თუ ისინი ასე მოიქცევიან, მაშინ ეს შესანიშნავია ყველასთვის. ეს შესანიშნავია ქურთებისთვისაც, ეს შესანიშნავია ყველასთვის, ვინც პირდაპირ სამიზნე იყო ან ირანის მიერ დაფინანსებული ტერორისტული ორგანიზაციების მუქარის ქვეშ იმყოფებოდა. მოლოდინია რომ ირანი ამას შეაჩერებს და თუ არ შეაჩერებს, შეთანხმების სარგებელს ვერ მიიღებს. ჯონი. გმადლობთ ბატონო ვიცე-პრეზიდენტო. ბევრი კოლეგა, ვისთანაც სენატში და რესპუბლიკური კონფერენციის დროს მუშაობდით, ბოლო 24 საათში ამ შეთანხმებას აკრიტიკებს. რა არის ზუსტად თქვენი გზავნილი ბატონო ვიცე-პრეზიდენტო მათთვის? მაშ მე ვეთყოდი ყველას, ნებისმიერ კრიტიკოსს. პირველ რიგში, კონდეთ ცოტა რწმენა შეერთებული შტატების პრეზიდენტის მიმართ. იდეა, რომ ის ამერიკელი ხალხისთვის სუდ შეთანხმებას დადებს, აბსურდულია. მას ჰქონდა სიმამაცე, ძირეულად შეეცვალა ჩვენი ურთიერთობა ირანთან და კიდევ ბევრ სხვა ქვეყანასთან ბოლო 1 წელიწადნახევარში. ის ამ შეთანხმებაში დარწმუნებულია. ის ბოლომდე მიიყვანს მას და თუ ირანელები არ შეასრულებენ პირობებს, ჩვენ კვლავ გვაქვს ყველა ის ინსტრუმენტი და ბერკეტი, რაც დღეს გვაქვს. ეს იქნება მთავარი გზავნილი ნომერი 1. კონდეთ ცოტა რწმენა პრეზიდენტის შესაძლებლობებში, რადგან მან აქამდე მოგვიყვანა, რომ გადაგვედგა ეს ბოლო ნაბიჯი. მეორე, რასაც ვიტყოდი, არის ის, რომ ბევრი რამ რაც წავიკითხე, ან მოვისმინე, რასაც ხალხი ამ შეთანხმების შესახებ ფიქრობს, უბრალოდ სინამდვილეში მცდარია. ეს არის ურთიერთგაგების მემორანდუმი. ფუნდამენტურად ეს არის პრინციპი იმისა, რომ დიახ, ჰორმუზის სრუტე დაუყოვნებლივ ღია იქნება და ის უკვე ღიაა. დიახ, ისინი უარს იტყვიან თავიანთ მაღალდამკვიდრებულ მასალაზე, მაგრამ მათ ეს რეალურად უნდა გააკეთონ. ეს ქცევის საკითხია. ეს არის კარგი ქცევის დაჯილდოება და ცუდი ქცევის დასჯა. რაც გარკვეულწილად ისაა, რასაც ბოლო 3 თვის განმავლობაში იმ ქვეყანასთან ვაკეთებდით, ნებისმიერ შემთხვევაში. ასე რომ, ბევრი კრიტიკა რაც ვნახე, ლინსი გრეხემმა დადებითი განცხადება გააკეთა, მას შემდეგ რაც გარკვეული შეშფოთება გამოხატა. გონია, როცა ხალხი არა მხოლოდ შეთანხმებას, არამედ ჩვენს მოლაპარაკების პოზიციას, როგორც ქვეყნისას, გაიგებს და ინახავს, რომ ეს შესანიშნავია ამერიკელი ხალხისთვის. მაგრამ ეს ჩვენი სამუშაოს ნაწილია. ჩვენ დააუხსნათ, რას ნიშნავს ეს ამერიკელებისთვის და როგორ გავხდით ყველას უფრო უსაფრთხოსა და უფრო შეძლებულს. აი, რატო ვარ აქ და ვესაუბრები ყველას და ამ ამბის მოყოლას გავაგზელებთ მომავალ დღეებსა და კვირებში. შეგიძლიათ ილაპარაკოთ. მადლობა ბატონო, ჯორდან კონრადი, Gateway Pundit-თან. მინდა ისევ ლიბანის ამბიონზე დავბრუნდე. არსებობს სტატია აქსიოში ნეთანიაჰუს მომავალზე. ამაზე ძალიან გაბრაზებულია. ის კი არა. ისრაელი თავს ართვრის ვალდებულად დაიცვას ურთიერთგაგების მემორანდუმი ლიბანთან, თუ, როგორც თქვით, თქვენი იმედგაცრუება ისრაელთან მიმართებაში გაიზრდება, თუ ისრაელი ბეირუთში შენობებს დაარტყამს, თუ ეს გაგრძელდება, შეიძლება შეთანხმება ჩაშაოს. და რა იქნებოდა ზევას პასუხი ლიბანში უფრო ფართო ომზე? დიახ.
ისე არ მინდა შევიდე ჰიპოთეზებში, რომლებიც შეიძლება შეთანხმებას დააზიანოს, რადგან ფიქრობ პრეზიდენტის მოლოდინია, რომ ჩვენი ყველა მეგობარი, ისრაელელები, რეგიონის არაბები ერთად იმუშავებენ და ამ შეთანხმებას დაასრულებენ. ეხლა ვნახე აქსიოსის ანგარიში. იცით რომ ნეთანიაჰუ გაბრაზებულია? ეს არ ასახავს იმ საუბრებს, რაც მასთან ჰქონდა, მაგრამ შეიძლება სხვას რაღაც უთხრას, რაც მე არ უთქვამს. რაც უნდა თქვა და ეს მართლა მაწუხებს ისაა, რომ ბიბის კაბინეტში მყოფი ადამიანები ნახეთ, ისინი შეთანხმებას უტევდნენ და გარკვეულწილად მათ პირადად შეუტიეს შეერთებული შტატების პრეზიდენტს. და ვფიქრობ, ჩემი გზავნილი მისთვის ორმაგი იქნებოდა. პირველ რიგში, დონალდ ჯე ტრამპი არის ერთადერთი სახელმწიფო მეთაური თელ მსოფლიოში, რომელიც ამ ისტორიულ მომენტში ნამდვილად და ერთმნიშვნელოვნად უჭერს მხარს ისრაელის ერს. და სხვათა შორის ის არის მსოფლიოს უდიდესი სახელმწიფო მეთაური. თუ მე ისრაელის მთავრობის კაბინეტში ვიქნებოდი, ალბათ არ დავესმებოდი თავს ერთადერთ ძლიერ მოკავშირეს, რომელიც ამ მომენტში მთელ მსოფლიოში დამრჩა. და მეორე გზავნილი, რომელსაც მე მივიცემდი ამ კაბინეტის ზოგიერთ წევრს, ბიბი, შენი სასარგებლოდ უნდა ითქვას, რომ ამ გზას არ გახკევი. მაგრამ არიან კაბინეტის ზოგიერთი წევრი ისრაელში, რომლებიც აშეტეშის პრეზიდენტს ესხმიან თავს. კიდევ ერთი რამ, რასაც ვიტყოდი, არის ის, რომ ბოლოს 3 თვის განმავლობაში 2/3 იმ თავდაცვითი იარაღებისა, რომლებმაც თქვენი სამშობლო დაიცვა, ამერიკელი ხელებით აშენდა და ამერიკელი გადასახადის გადამხდელების ფულით იყო გადახდილი. პრობლემა ისრაელისთვის დონალდ ჯეი ტრამპი არ არის. და ნებისმიერი ადამიანი ისრაელში, ვინც ფიქრობს, რომ მათი ყველაზე დიდი პრობლემა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტია, უნდა გამოფხიზლდეს და იგზნოს ის რეალობა, რომელშიც ეს ქვეყანა იმყოფება. ყველას მადლობა. მადლობა.